Evar მე-11 საუკუნის სასწავლო დაწესებულებასთან. ეს არის იყალთოს აკადემია. ახედეთ. ანუ ეს არის ჩვენი ერთ-ერთი პირველი ალმა მატერი. დიახ, შევიდეთ შიგნით. აი, ეს არის მთავარი დარბაზი, სადაც სტუდენტები ეუფლებოდნენ მათემატიკას, ფილოსოფიას, ბერძნულს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ასტრონომიას. და აი აქ წარწერაც არის, რომელიც გვეუბნება, რომ აქ მოღვაწეობდა არსენ იყალთოელი და მართლაც, როგორც ვიცით, დავით აღმაშენებელთან ერთად არსენ იყალთოელმა დააარსა იყალთოს აკადემია. და აქ არის მეორე წარწერაც, რომ აქ სწავლობდა შოთა რუსთაველი. ესე იგი, თავისუფლად შეიძლება ჩვენ გავართი იქ, სადაც შოთა რუსთაველი იწყებდა სწავლას.